Kala Goris Merisa da Sakrebulos Pirvelma Pirepma, Oriatas Totmet Zelskan Horcelebuli Projektebis Shia James, Sakrebulos Tamsdomaris Ganshadebit, Tageg Mili Projektebis, Umet Esobats Armatebit Chesrolda, Goris Meris Muad Gilem Nishnolovan Sakit Hat Chatarebul Saat Estatio Kamot Steps Michnevs, Orive Madgani, Oriatas Totmet Zels Tadebit Adapaseps. Augustos შევიდა ჩვენ ძალაში ჩვენი უფლება მოსილება 2 აგვისტოდან უკვე შევდეგით საკრებულო მუშაობას დღემდე 2 აგვისტოდან დღემდე ჩატარებული გვაქვს 14 საკრებულო შეხვედრა და 26 ბიუროს შეხვედრა მეორე გვაქვს 61 განკარგულება და 51 დადგენილება ისიც რომ პრობლემები ბევრი იყო თავისთავად ცხადია შეიძლება ითქვას რომ გარკვეულად ფორს მაჟორში მუშაობდით იმიტომ რომ იცით რომ როდესაც ქალაქმა დაიბრუნა თვითმფრინავების სტატუსი და რაიონი ცალკე გავიდა იყო ძალიან ბევრი ტექნიკური პრობლემები ქონებების გადანაწილება ვალდებულებების გადანაწილება და პრაქტიკულად აი ესე ვთქვათ პარალელურად აი ამ რეჟიმში ვიყავით პარალელურად სტომებში მონაწილეობდით და ფიქრობ რომ საკრებულომ თავისი როლი და ფუნქცია შეასრულა იმიტომ რომ მაქსიმალურად მიეხმარა მერიას და ნასტავარია მივიღეთ 2015 წლის ბიუჯეტი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაკეფერება ალბათ უნდა განსაზღვროთ გაკეთებული საგმირო საქმეებით ესე რომ ვთქვით მაგრამ უნდა ვაღიაროთ რომ ჯერჯერობით განსაკუთრებულად საამაყო ამ მოკლე ხანში რომ უშუალოდ ჩვენი ხელი დატყობოდეს საქმეს არა გვაქვს თუმცა ძალიან სერიოზული წინაპირობები არის ამისთვის შექმნილი. მთელი ეს პროცესი მიმართული იყო იქიდან ბევრ სირთულეებთან იყო იცით დაკავშირებული ეგრე არ არის შუა სამეურნეო წელს ბიუჯეტების გაყოფა ფუნქციების გადანაწილება ეს ყველაფერი და ვფიქრობ რომ აქაც მთლად ცუდი სახე არ გამოგვიჩენია და მთელი ძალისხმევა და ენერგია ამ გავლილი პროცესებიდან მიმართეთ შემდგომ ახალი 2015 წლის ბიუჯეტის დაგეგმარებისკენ Goris Universitetis rektorma Georgi Sosiashvilma sakutari tsignebis prezentatsia moatsqo. Goris Universitetshi gamartul shekhvedras khelisuflebis armomadgendlebi. Sazogado moghvatsaebi universitetis profesor masavleblebi da studentebi daestrnen. Gamomsvlelebma Georgi Sosiashvilis literaturuli shemokmedebisa da sametsniero miqtsebebis shesakhebisa upres da shemdgomi tsarmatebebi usurves. Dges gakhlob chemi tsignebis prezentatsia gadoqvidet ro chagvetarebina Goris Sakhmetsipo Universitetshi. გამოვიდა რამდენიმე დასახელების წიგნი, მათ შორის ცხინვალი და ახალგორი უცხოური წყაროების მიხედვით, ასევე მართლმადიდებელი ეკლესია და რელიგიური უმცირესობანი შიდა ქართლში მეოცე საუკუნის პირველ მეოთხედში, აბრაჰამ ჯექსონის ცნობები საქართველოს შესახებ და ჩემი შტაბეშტილება და კრებული დროის საზომთა გარეშე. ეს არის წლების განმავლობაში ჩემს მიერ გაკეთებული კვლევები, გარდა ამისა სხვადასხვა მხატვრული ხატრულ დოკუმენტური ნაზავი ასე თქვა და ეს ერთად მოუყარეთ თავი და გამოვეცი. მე მიმაჩნია, რომ აი აქ ლიახვის პირას გორში დიდი ლიტერატურული ტრადიციების მქონე ქალაქში იქმნება ჭეშმარიტად დიდი პროზა. მე ამას მთელი პასუხისგებლობით ვეუბნები მსმენელს და მკითხველს და დავწერე კიდეც ამის შესახებ ბატონი გიორგის წიგნის წინასიტყვაში. მე ჩამოვედი თბილისიდან საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე აქ იმის სათქმელად რომ ჩემო ძვირფასო მკითხველო ჩემო გორის ქართლის და საქართველოს საზოგადოება გიორგი სოციაშვილის სახით კი არ გვეზრდება უკვე გვყავს უაღრესად საინტერესო მწერალი შემოქმედი კაცისთვის როგორ ჩვილის შეძენა ისეა ციგნის გამოცემა და ხომდა მაგერ ჩვენს გიორგის 4 შვილი შეეძინა ერთდროულად 4 აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული ციგნი მაგრამ 4 ძალიან საჭირო და ძალიან სასარგებლო ჩვენი კითხვისათვის ფიქრობ თავარი ჩვენი საწუხარი და ის არის ხო რომ გამოდის ძალიან კარგი ციგნები ძალიან მაგრამ ისე მასიურად ვერ გამოდის იმდენი ვერ გამოდის რომ კითხვამდე მივიდეს და მე ვისურვებდი რომ აი ამ ციგნებს უეჭულად გაეცნოს განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდები იმიტომ რომ აქ არის დაუშვათ უცხოურ წყაროებზე დაყრდნობით აგერ ცხინვალის ახალგორის ამბებზე ძალიან საინტერესო არის ყველაფერი ყველა დოკუმენტი ფაქტობრივად ამოწეულია ამავე დროს მოგზაურობის თავისუფლებები ასე რომ ძალიან დიდი სიამოვნებელი სამციგნის სამკითხველებს
Goris Demokratiuli Chartulobis Centrshi Aghmosavlet Dasavletis Martvis Institutis Samokhalako Sazogadoebis Ganvitarebis Akhali Proyektis Prezentatsia Gaimarta. Proyekts USAID 5 წლის ვადით აფინანსებს. Proyektis Mizania Samokhalako Sazogadoebrivi Organizatsiebis Finansuri Mdgradobis Gaumjobeseba. Shekhodras Svadasva Organizatsiebis Tsarmomadgenlebi Estrebodnen. Shekhodris Bolos Diskussia Gaimarta, Sadats Proyektis Miznebze da Samokhalako Sazogadoebis Gazlierebis Gzebze Isaubres. Ghonisdzieba Masove Adgilobrivi da Tsentraluri Mtavrobis Biudzhetis მონიტორინგის პრეზენტაციას უმას პინძლა, რომელსაც თბილისის კვლევითი ორგანიზაცია ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი გაუძღვა. ჩვენ დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება ჩვენი პროექტის ოფიციალურ გახსნას. Დღეს პროექტს გავხსნით გორში. პროექტის სახელწოდება არის სამოქალაქო საზოგადოების განვითარება და მოქალაქეთა ჩართულობის ხელშეწყობა და პროექტს ვახორციელებთ ჩვენ USAID-ის დაფინანსებით აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტი და ამ ხელშეწყობას განვახორციელებთ ძირითად გრანტების სახით. Აგრეთვე დღევანდელ ღონისძიებაზე ჩვენ გავხსნით ჩვენი საუკეთესო გამოცდილებისა და ინოვაციის ღონისძიების ციკლს, რომელსაც წარუძღვება ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი და გარკვეულად პროექტის მათი ვებგვერდის პრეზენტაციას, რომელსაც ჰქვია სახელმწიფოს ფასი. გუშინ ინგლისის პრემიერ ლიგაში მე-19 ტურის 9 მატჩი გაიმართა. პრემიერ ლიგის ერთპიროვნულმა ლიდერმა ლონდონის ჩელსიმ წლევანდელი სეზონის აღმოჩენის საუთჰემპტონის დამარცხება ვერ შეძლო და უმნიშვნელოვანესი 3 ქულა დაკარგა. მატჩის მე-17 წუთზე ეფექტური გოლი მეინმა გაიტანა, თუმცა 45 წუთზე ედენ აზარმა სტატუსკო ისევ აღადგინა. დარჩენილ 45 წუთში კი ანგარიში აღარ შეცვლილა. ასევე 3 ქულა დაკარგა მეორე ადგილოსანმა მანჩესტერ სიტიმ ბარნლისთან შეხვედრაში. მიუხედავად სიტის 2-ბურთიანი ჰანდიკაპისა, რომელიც სიტიმ პირველივე ტაიმში მოიპოვა, ბარნლის ფეხბურთელებმა მეორე ტაიმში თამაშის გადარჩენა მაინც შეძლეს და საკუთარ გუნდს მნიშვნელოვანი ერთი ქულა მოუტანეს. ტოტენჰემისა და მანჩესტერ იუნაიტედის დაპირისპირება უგულოდ დასრულდა 0-0. ვესტჰემ იუნაიტედმა კი საკუთარ კედლებში ლონდონის არსენალის დამარცხება ვერ შეძლო. ლონდონელები 11-მეტრიანი დარტყმით სანტი კასორლამ დააწინაურა. ზუსტად 3 წუთში კი დენი ველბეკმა ანგარიში 2-ამდე გაზარდა. ვესტჰემის ფეხბურთელებმა მხოლოდ პრესტიჟის გოლის გატანა შეძლეს. ტურის დარჩენილი შედეგები კი ასე გადანაწილდა: Aston Villa Sunderland 0-0, Queen's Park Rangers Crystal Palace ასევე 0-0, Hull City Leicester City 0-1, Stoke West Bromwich 2-0, Newcastle Everton 3-2. ტურის დარჩენილი ერთი შეხვედრა კი დღეს გვიან ღამით გამართება. Liverpool-ის Swansea City-ს უმას პინძლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 1982 წელს დაბადებული ბესიკ ჯგუფური ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. ხულიგნობის ბრალდებით ერთი პირი დავაკავეთ, რომელიც 27 დეკემბერს ღამის საათებში ბათუმში ერთ-ერთ კლუბში მეგობართან ერთად უხეშად არღობდა საზოგადოებრივ წესრიგს, სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა კლუბში მყოფ პირებს. დავადგინეთ, რომ ბრალდებული არის იმ პირის თანხლები, რომელმაც ამავე საღამოს სასიკვდილოდ დაჭრა შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს ბათუმის საქალაქო სამმართველოს მე-7 განყოფილების უმცროსი ინსპექტორი, რომელიც იმ საღამოს არასრულებდა სამსახურებრივ მოვალეობას. გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ ძალადობის ან ძალადობის მუქარით ჩადენილი ხულიგნობის ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს მარტვილის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის სამსახურის მიერ განხორციელებული პროგრამის პროფესიული ორიენტაცია და კარიერის დაგეგმვა ფარგლებში სოფლების ხუნწის, ნაგვაზაოს, სერგიეთის და დიდი ჭყონის საჯარო სკოლის მოსწავლებს მარტვილში რაიონული პოლიციის შენობაში უმას პინძლეს და პოლიციის მუშაობის სპეციფიკა გააცნეს. მოსწავლებმა პოლიციის შენობა დაათვალიერეს. სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს მარტვილის რაიონული სამმართველოს უბნის ინსპექტორ გამომძიებლებმა და დეტექტივ გამომძიებლებმა მოზარდებს იარაღის დაშლა აწყობა ასწავლეს და მათ მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხეს. სამართალდამცველებმა მოსწავლეებს ასევე გააცნეს შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ინიცირებული კამპანია „არა ძალადობას“. მათ მოზარდებს აუხსნეს, რომ დაუშვებელია ოჯახური ძალადობა და ამ მიმართულებით სამინისტროს მიერ განხორციელებულ ღონისძიებებზე, კამპანიის ძირითად მიზნებზე და მნიშვნელობაზე ესაუბრნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამ
თანამშრომლებთან მოსწავლეების შეხვედრა სამეგრელო ზემო სვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს მხარდაჭერით გაიმართა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის სამსახურის პროგრამის მიზანია 9-12 კლასების მოსწავლეების პროფესიის შერჩევაში დაეხმაროს. ჩვენ გვიტარდება პროფორიენტაციის გაკვეთილები იმისათვის, რომ უკეთესად დავგეგმოთ მომავალი და ავირჩიოთ შესაბამისი პროფესია ჩვენი შესაძლებლობების შესაბამისად. ამას ამყარებს ასევე ისიც, რომ გვიტარდება ექსკურსიები. დღეს ჩვენ ვიყავით გავეცანით პოლიციელებს, რაც ძალიან საინტერესო დასრულდა. გავიგეთ, ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი კითხვების შესაბამისი პასუხები, გავიგეთ და გავეცნობიერეთ ბევრი ინფორმაცია და ეს და გვეხმარება იმაში, რომ დავგეგმოთ მომავალი. დღეს ჩვენ ქონდა პოლიციის თანამშრომელთა შეხვედრა, რაც იყო ძალიან ნაყოფიერი და ორგანიზებული, რამაც ჩემზე დიდი გავლენა იქონია. მომავალში მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ აუცილებლად იურისტი მინდა გამოვიდე. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ შეხვედრისთვის აქ ყოფ თანამშრომლებს. შინაგან საქმეთა მინისტრ ალექსანდრე ჭიკაიძის ინიციატივით დაწყებული ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კამპანიის „არა ძალადობას“ ფარგლებში საინფორმაციო ბუკლეტები შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს უბნის ინსპექტორ გამომძიებლებმა ქედის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას დაურიგეს. ინსპექტორ გამომძიებლები, რომლებიც მოქალაქეებს ოჯახში ძალადობის საკითხებზე ინფორმაციას აწვდიან, შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიაში სპეციალური ტრენინგები აქვთ გავლილი. მათ მოქალაქეებს განუმარტეს, რომ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ კამპანიაში საზოგადო ობის აქტიური ჩართულობა და პოლიციასთან თანამშრომლობა აუცილებელია. სამართალდამცველებმა მოქალაქეებს აუხსნეს, თუ რას გულისხმობს ოჯახში ძალადობა და როგორ იცავს სახელმწიფო ოჯახში ძალადობის მსხვერპლს. უბნის ინსპექტორ გამომძიებლებმა განუმარტეს მოსახლეობას, რომ ოჯახში ძალადობის მსხვერპლს კანონი იცავს, ხოლო მოძალადეები კანონით ისჯებიან. მათ ინფორმაცია მიაწოდეს მოქალაქეებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით 2013 წლიდან საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში შესული ცვლილებების შესახებ, რომლის მიხედვითაც ოჯახში ძალადობის კრიმინალიზაცია ხორციელდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კამპანიის ფარგლებში უბნის ინსპექტორ გამომძიებლებმა ქედის მუნიციპალიტეტში დავარიგეთ საინფორმაციო ბუკლეტები, აუხსნით მოქალაქეებს, თუ რას გულისხმობს ოჯახში ძალადობა და განუმარტეთ, რომ არსებობს ცხელი ხაზის ნომერი, რომლის მეშვეობითაც ძალადობის მსხვერპლს ან მოწმეს შეუძლია დაუკავშირდეს პოლიციის თანამშრომლებს და ისინი აღმოუჩენენ დროულ და სათანადო დახმარებას. მოხარული ვართ შინაგან საქმეთა სამინისტრო ანხორციელებს ასეთ მსგავს ღონისძიებას და ძალიან დიდი მადლობელი ვართ, რომ მივიღეთ თქვენი საინფორმაცია.